კვინტრაძის სტუდია დღის 4-ზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ და ვსაუბრობთ მასწავლებელთა პროფესიული გამოცდების შედეგებზე. ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ქალბატონი მაგდა ჯანელიძე, 21 სკოლის პედაგოგი. მოგესალმებით ქალბატონო მაგდა და დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. რამდენიმე წუთში ჩვენ ასევე ჩაგვერთვება დიმიტრი შაშკინი, განათლების ყოფილი მინისტრი და რეფორმატორთა კლუბის დამფუძნებელი. მე ასევე მსმენელს მინდა შევახსენო, რომ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობა ვთხოვეთ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის წარმომადგენლებს, თუმცა მათ ამჯერად უარი გვითხრეს. ქალბატონო მაგდა, დავიწყოთ იმ შედეგების შეფასებით, რაც მივიღეთ სულ ახლახანს, ეს გახლავთ იანვრის თვეში ჩატარებული გამოცდის შედეგები, რომელმაც აჩვენა, რომ სკოლის მასწავლებელთა 83%-მა პროფესიული გამოცდის მინიმალური ზღვარი ვერ გადალახა. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი შეფასება და აქვე მსმენელს გავაცნობ განათლების მინისტრის, ასე ვთქვათ, პოზიციას ამასთან დაკავშირებით. ის ამბობს, რომ შედეგები ნამდვილად არ არის ახარბიელო, თუმცა ამ ეტაპზე უკეთესის მოლოდინი ნამდვილად არ იყო. რატომ არ იყო უკეთესის მოლოდინი? ალბათ ქალბატონი მინისტრი გულისხმობს იმას, რომ გამოცდები მიმდინარეობს უკვე ფაქტიურად მრავალი წელია და ის ვინ ჩამბარებელი იყო ამ გამოცდების პედაგოგები, რომლებიც მოღვაწეობენ სკოლაში, ძირითადად ყველას ჩაბარებული აქვს. აქ საუბარია იმ პრაქტიკოს პედაგოგებზე, რომლებიც ეხლა აპირებენ, ეხლა იწყებენ სკოლაში, სურვილი აქვს ყოველ შემთხვევაში სკოლაში მოღვაწეობის და ალბათ ეს იგულისხმებოდა. უხეშად რო ვთქვათ, ესე დარჩენილი ადამიანები აბარებდნენ ახლა ამ გამოცდას, თუმცა აქ საუბარია 6467 პედაგოგზე, რომლებიც არიან მოქმედი პედაგოგები. კი, მე მაგას გეუბნებით, მე ყველას არ გულისხმობ ახალს, მაგრამ ნუ აი იგივე მოქმედი პედაგოგებმა რატო არ ჩააბარეს ამ 4 წლის მანძილზე გამოცდა ბუნდოვანია, მე აღარც კი მახსოვს როდის ჩავაბარე, ვთქვათ. ანუ რაღაცა იმ მორჩენილი ადამიანები არიან, ვინც ამ გამოცდას აბარებ, ამიტომ იყო ალბათ წელს. თუმცა ახლა მე ვერ გეტყვით, რომ ესეთი მზარდი დინამიკა იყო სხვა წლებშიც, მაგრამ წელს განსაკუთრებულად მე ალბათ ამიტომ იყო მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. თუმცა ასევე წინა წლების შედეგებსაც თუ გადავხედავთ, ყოველთვის იყო პრობლემა. კი, რა თქმა უნდა, რაოდენობა იმ ადამიანებისა, ვინც ვერ გადალახა ზღვარი, ყოველთვის მეტი იყო. და ესეთი საშიში მდგომარეობა არ იყო თორე, კი ბატონო. ასევე ამ ბოლო ასე ვთქვათ ტესტირებამ აჩვენა, რომ განსაკუთრებით საველალო ვითარება გახლავთ დაწყებითი საფეხურის პედაგოგებს შორის. როგორც ჩანს კი, ისეა. თქვენი აზრით რა განაპირობებს ასეთ შედეგებს? რა არის ამის მიზეზი? ხო, მე ხა ესე თვითონ შეხება არ მაქვს ამ დაწყებით საფეხურთან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორც მე ხვდები, ეს დაწყებით საფეხურის მასწავლებლები აბარებენ მათემატიკა, ქართული ბუნება. პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით 3 აი პრინციპში აბსოლუტურად განსხვავებული საგნობრივი კომპეტენცია ერთად და ცალ-ცალკე. ალბათ ეს არის რო სირთულეს ქმნის და ალბათ დაწყებითი კლასის მასწავლებლები პედაგოგები მაინც ნაკლებად, ესე იგი უფრო კარგად უნდა მომზადდნენ, ზოგადად ეგ სისტემა არის დასახვეწი. აი ამ შედეგებს რო ვუყურებთ, იძლევა ეს იმის თქმის საფუძველს, რომ აი ცოტათი კაცრად რო შევაფასოთ, ანუ კაცრად რა უფრო მძიმედ რომ შევაფასოთ და ვთქვათ, რომ ძალიან ცუდი ვითარებაა ჩვენ სკოლაში. არის ეს ამის თქმის საფუძველი თუ აი როგორ შეიძლება ვთქვათ? იცით რა, შეიძლება ადამიანმა ჩაბაროს გამოცდა. იმიტომ რომ აი გეტყვით რატომ გამიშდა ეს შეკითხვა, როდესაც დაიდო ეს მონაცემები და ძალიან დიდი გაზიარება ქონდა ამ ინფორმაციას იგივე სოციალურ ქსელში და ადამიანები უბრალოდ ასე წერდნენ, ესე იგი ცუდად არის ძალიან ჩვენი საქმე, რა გვეშველება, რა ეშველება ჩვენს ბავშვებს. აი დაახლოებით ესეთი ემოციები იყო იმ ადამიანების მხრიდან, ვინც თქვათ არ არის ასე ჩახედული, მაგრამ აწუხებს ეს საკითხი, იმიტომ რომ შვილი ყავს სკოლაში. ხო? აი გასაგებია, თქვენი წუხილი, მშობლების წუხილი ჩემი წუხილი, ჩვენი წუხილიც, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გამოცდების ჩაბარება, ვერ ჩაბარება არის ნამდვილად ცუდი, პოზიტიური, ნეგატიური, მაგრამ აი პოზიტიურ ტალღაზე მინდა გადაგვრთოთ იმით, რომ მასები რომელიც გამოცდას აბარებს, შეიძლება ისიც დავით ამშვიდოთ იმით, რომ ვერ იყოს ისეთი პედაგოგი, როგორიც საჭიროა, მაგრამ ну, რა ვიცი, ხა ცუდია, რა თქმა უნდა. ტრაგიკული არ არის, მაგრამ ცუდია. ხა მე სკოლაში სადაც მუშაობ 99% სერტიფიცირებულია და სუმეუბნებიან, ну, ამოდიხარ შენი სკოლიდან. მისმის, მაგრამ აი რაღაცა გვერდზე გახედვა მიჭირს. 99% სერტიფიცირებული მასწავლებელი ყავს 21 საჯარო სკოლაში. თქვენი სკოლა ამ შემთხვევაში ძალიან კარგი მაგალითია და
ძალიან კარგი იქნება რომ სხვა ხო, ბევრი ცოტა სკოლაც მიკვირს იყოს კიდეც ასეთი. ეს სტატისტიკა. რამდენად არის მე არ ვიცი ეს კითხვა თქვენთან უნდა დავსვა თუ არა, მაგრამ რამდენად არის ეს ინფორმაცია გახსნილი, თქვათ, ეს კონფიდენციალურია ეს შედეგები, ტესტირების? ვერ გეტყვით, ეს ალბათ ნაიგჯის უნდა მოგკითხოთ და მათ იგივე აი რატომ მიჩნდება ეს კითხვა? აი მე როგორც მშობელს მაქვს თუ არა უფლება ვიცოდე რომ ჩემი შვილის მასწავლებელი არის თუ არა სერტიფიცირებული. დიახ, სერტიფიცირებული თუ ვერ გადაალახა კომპეტენციის ზღვარი. ამ შემთხვევაში მაქვს ამის ცოდნის უფლება. ღიად იყო ეს, როცა მე მაგალითად გამოცდად ჩავაბარე, თქვათ რაღაც გარკვეული ეტაპის მერე თვითონ დირექტორს მიუვიდა ჩემი ქულები, ასე შემდეგ, ასე და ესე იყო ადრე. ეხლა არ ვიცი როგორ არის, მაგრამ ჩვენ სერტიფიკატები გვაქვს და თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლია იკითხოთ, არის თქვენი შვილის მასწავლებელი სერტიფიცირებული თუ არა, ეს გახსნილი ინფორმაციაა. ზოგადად თვითონ აი ამ გამოცდებზეც ვისაუბროთ და თქვენ ბრძანეთ რომ თქვენ გააქვთ ჩაბარებული რამდენიმე წლის წინ. წლების განმავლობაში რამდენადაც ვიცით ეს პროცესი სულ იცვლებოდა. ნუ იმედი ვიქონიოთ რომ დახვეწისკენ მიდიოდა, თუმცა სულ ისმოდა კრიტიკა რომ თქვათ რაღაცა გაუმჯობესდა თუ პირიქით გაუარესდა და ასე შემდეგ. მაინც საბოლოო ჯამში აი ამ პროცესმა რა დაგვანახა, ასე ვთქვათ, ხანგრძლივ პერსპექტივაში რომ შევხედოთ. ეს არის დადებითი პროცესი, რომელიც შესაძლოა წლების შემდეგ მოგცემს შედეგს. აი თქვენ როგორ შეაფასებთ? იცით რა, ჯერ გეტყვით იმას, რომ ეს თვითონ გამოცდები, რომელიც ესე მიმდინარეობს, ნამდვილად, იცით რა, სტაბილურად სიტუაციის შესაბამისად არის ეს გამოცდებიც. ანუ ვერაფრთ ვერ დავარქვე იმას, რომ რაღაცა ან გაფუჭდა, ან გაკეთდა. ანუ ეს არის გამოცდა, რომელიც ბარიერი ნამდვილად ყველამ უნდა გადალახოს. მე ვასწორებ კიდეც და ამიტომ ჩახედული ვარ ამ საგამოცდო აი ამ მარტივ რაღაცა პროცედურებში. ეს არის აბსოლუტურად გადალახვადი, ჩაბარებადი გამოცდა. პროგრამა გიჭირს, თქვათ, ღია დავალებით შეგიძლია შეაფსო, ღია დავალებას ვერ აკეთებ და ანუ კრიტიკული და კრეატიული აზროვნება არ გაქვს, პროგრამა მაინც უნდა იცოდე, ანუ გამოცდები არ არის მიზეზი არ ჩაბარების, ამას ვიტყვი ხმამაღლა პირდაპირ და ყოველთვის. და შედეგს მოგცემს, მერე იცით რა, მარტო გამოცდა ვერ მოგცემს შედეგს. რეფორმა, რომელიც გატარდა იმ ხელისუფლების დროს, მერე ტარდება ამ ხელისუფლების დროს, ამ რეფორმების უბედურება ის არის, რა გინდ კარგი არ უნდა იყოს ის, არ ებმის, არ არის თამდევი. რაღაცნაირად უცებ ახალი ძველს გვერდზე გადადებს და ასე შემდეგ. ჩვენ დასტაბილურებას ვერ ვახერხებთ, რომ უცებ რაღაც სიახლე ჩემოდის და ახლა ცოტა ექსპერიმენტულ მდგომარეობაში მყოფი მასწავლებელი კიდევ ბევრს ახერხებს, მოდი ვთქვათ და იმ პირობებში, რა პირობების დღეს პედაგოგს აქვს ამუშავა. გასაგებია, ქალბატონ მაგდა, ჩვენ ახლა სატელეფონო ხაზზე გვყავს განათლების ყოფილი მინისტრი დიმიტრი შაშკინი, რეფორმატორთა კლუბის დამფუძნებელი და მოდით მას ვკითხოთ, როგორ შეაფასებს იმ შედეგებს, რომელიც სულ რამდენიმე დღეა რაც შევიტყვეთ. მოგესალმებით, ბატონო დიმიტრი, დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ ვსაუბრობთ სკოლის მასწავლებელთა პროფესიული გამოცდის შედეგებზე, რომელმაც აჩვენა, რომ ამ ტალღამ, რომელიც იანვარში ჩატარდა, 83%-მა ვერ გადალახა მინიმალური ზღვარი კომპეტენციის. გამარჯობათ. თქვენი შეფასებით რა პროცესთან გვაქვს ასე ვთქვათ საქმე? მოგესალმებით. მართლა ეს შედეგები არის ძიმე. მაგრამ ერთ შემთხვევაში არის არ არის პედაგოგების ეს დიახ, ბატონო დიმიტრი. სამწუხაროდ ჩვენ პატარა ტექნიკური პრობლემა გვაქვს, მაგრამ განვაგრძობთ საუბარს ქალბატონ მაგდასთან და კვლავ დავუბრუნდებით ჩვენ სტუმარს. თქვენ ახსენეთ, რომ ეს გამოცდები რეალურად არ არის რთული. მოდით, აი სულ არის ამაზე საუბარი და ხშირად იგივე პედაგოგებისგანაც გვსმენია, რომ იქ არის ისეთი თემები, ისეთი საკითხები, რაც მათ არ ევალებათ რომ იცოდნენ. მოდით, ავხსნათ, მართლაც ასეა, მართლაც ძალიან რთულია ამ გამოცდის ჩაბარება. მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ რას ნიშნავს არის საკითხი, რომელიც არ ევალება პედაგოგს რომ იცოდეს. ის პედაგოგი, მე ჩემი იმიდან იცით უფრო კონკრეტიკაში რომ წავიდე, გახლავართ ისტორიკოსი. მე ისტორიკოს, ისტორიის მასწავლებელს არ მევალება ვიცოდე ის, რაც არ არის წიგნში, ეს მიდგომა არ არის აბსოლუტურად სწორი. იმიტომ რომ წიგნი ჩვენ 100-დან გვაძლევს სადღაც 60% აუცილებელი სწავლასწავლების საშუალებას და ჩვენ 40% როგორც პედაგოგებმა აუცილებლად რამით უნდა შევავსოთ, რომ ბავშვს მივცეთ ნორმალური განათლება. ამიტომ არ მევალება, რაც წიგნში არ არის
ძალიან სასაცილო ნათქვამია თუ სატირალი არ არის ეს ყველაფერი. გასაგებია, კვლავ სატელეფონო ხაზია დიმიტრი შაშკინი, უკაცრავად ბატონო დიმიტრი, ტექნიკური პრობლემა იყო, გესმით ახლა ჩვენი? კი, გისმენთ. შედეგები, ეს არის ძიმე შედეგები, რომელიც არ არის ბუნებრივია პედაგოგების ბრალი, ეს არის შედეგი იმ დიდი შეცდომების, რომელიც არის დაშვებული სანიკიძის მიერ, რომელზეც 3 წლის განმავლობაში საუბრობთ, მაგრამ რომელიც გრძელდება და როგორც ჩანს პასუხის გაცემაც და უბრალოდ პასუხისმგებლობის აღებაც არავის არ ხვდება. მოდით პირდაპირ ყველაფერს დავარქვათ თავის სახით. პედაგოგების დიდმა ნაწილმა ვერ ჩააბარა გამოცდები, ჩაიჭრა, მაგრამ განათლების სამინისტროს სისტემაში არის კონკრეტული უწყება, რომელსაც ქვია პედაგოგების მასწავლებლების კვალიფიკაციის ამაღლების ცენტრი, რომლის ბიუჯეტი თუ არ ვწდები არის 16 მილიონი, სადაც არის დასაქმებული უამრავი ადამიანი და ამ ცენტრის ხელმძღვანელებს აზრათაც არ მოდის ეხლა რომ აიღონ პასუხისმგებლობა ამასთან დაკავშირებით და საზოგადოებას უპასუხონ რომ რატო პედაგოგები ვერ აბარებენ გამოცდას, იმიტომ რომ გამოცდა არ არის თვითმიზანი. გამოცდა არის პროცესის ბოლო წერტილი. გამოცდა ჩვენ შემოვიღეთ სასერტიფიკაციო გამოცდა და მინდა შეგახსენოთ რომ ეს დაიმერგა 2010 წელს. 2010-დან 2011-ის ჩათვლით 20,000-ზე მეტმა პედაგოგმა მიიღო სერტიფიკატი. ანუ ჩვენ სანიკიძეს დაუტოვეთ დაახლოებით 20,000-ზე მეტი სერტიფიცირებული პედაგოგი. მას ამ 4 წლის განმავლობაში უნდა ემუშავა არა 60,000 პედაგოგთან, როგორც ჩვენ მუშაობთ, არამედ 40,000 პედაგოგთან, იმისათვის რომ მათი კვალიფიკაცია ყოფილიყო ამაღლებული. ბატონ დიმიტრი, რაშია პრობლემა? რას ვერ აკეთებს განათლების სამინისტრო სათანადოდ? პირველი პრობლემა არის ის, რომ არ არსებობს ხედვა თუ როგორ უნდა აამაღლო კვალიფიკაცია პედაგოგის. ეს არის ნომერი პირველი პრობლემა. იმიტომ რომ ის мотиваციის სისტემა, რომელიც არსებობდა, ის გეგმა, რომელიც არსებობდა, დაინგრა. სანიკიძე ძალიან მაგარია დანგრევაში. მოსპეს ეს სისტემა, შექმნეს ახალი, მაგრამ ახლის შესაქმნელად დასჭირდა 3 წელი. 2015 წელს ზარზემით განცხადეს, რომ ახალი სისტემა ჩვენ შევქმნით мотиваციის და პედაგოგების ამაღლების, კვალიფიკაციის ამაღლების. 3 წელი ამისთვის დასჭირდა. ამ 3 წელიწადში იცით რამდენმა ბავშვმა დაამთავრა სკოლა? 120,000. 120,000 ბავშვი გამოვიდა სკოლიდან, უკვე სკოლაში ასწავლობს. ეს მოხდა იმ 3 წელიწადში, როდესაც სანიკიძე და ის გუნდი, რომელიც ახლა მართავს განათლების სისტემას, ყავის მით იყვნენ დაკავებულები და ფიქრით. და ბევრი ლაპარაკი. 3 წელი დასჭირდათ, რომ ძველი დაენგრიათ და შემოთავაზებთ ახალი. შესთავაზეს ახალი, ვნახეთ, რომ პრობლემები აქვს. მე მაგ ძალიან მარტივი შეკითხვა, ხომ? ყველა თქვენ როგორც მშობელი ხო ამ შეკითხვას თქვენ თავსაც დაუსვათ, მინისტრს დაუსვათ. მინისტრი გამოდის და ამბობს, რომ პრაქტიკულ გაკვეთილების ნაწილს პედაგოგები ატარებენ ძალიან კარგად. ბევრად უკეთესი შედეგები აქვს, აი ტესტებს ვერ აბარებენ. მე მაგ ძალიან პრიმიტიული შეკითხვა, არა როგორც ყოფილ მინისტრს, არამედ როგორც მშობელს. და მინდა ანალოგია ვიყო. ესე იგი, განათლების მინისტრი გვეუბნება. ანალოგია რო გამოვიხსენოთ, რომ ქირურგმა, რომ ჩაატარა გულზე ოპერაცია წარმატებულად, მერე ვერ ჩააბარა ტესტი, თუ როგორ გამოიყურება, ანუ ვერ დახატა გული, პირობითად. სქემა ვერ დახატა გული. ეს ხო ნონსენსია. ეს ხო ზედმეტი ამაზე ლაპარაკი. ვაკ ისე იგი არჩევანი. უნდა ავირჩიოთ ორი პრობლემები. ან ის ვინც იბარებს პრაქტიკულ გამოცდებს, ის არის სუბიექტური და გვატყვილებს, იმიტომ რომ ადამიანები იბარებენ, ან გვაქვს პრობლემა ტესტებთან დაკავშირებით. რომ პედაგოგებს არ ესმით რა წერია ტესტში. ან ერთი, ან მეორე, ხო მესამე არ არსებობს. თუ ადამიანი აბარებს, ატარებს გაკვეთილს და ფიზიკას უხსნის ბავშვებს და მე ტესტს ვერად უბრალოდ პრიმიტიულ ტესტს აბარებს, როგორც ამბობენ, რომ ეს ტესტი არის პრიმიტიული, ვერ აბარებს ფიზიკაში, ნუ ან ერთი, ან მეორე. ეს ერთი პრობლემა. ეხლა მეორე პრობლემა რაც არის, განათლება არის დაკავშირებული მუდმივად განვითარებასთან. ეს არ არის თემა, რომელიც ერთხელ თუ ისწავლე და გახდი პირობითად მასწავლებელი, მთელი ცხოვრება შეგიძლია იჭდე და ბავშვებს ასწავლო და არაფერი არ შეიძლება. ძალიან დინამიურად იცვლება მსოფლმეობა. ძალიან დინამიურად განსაკუთრებით იცვლება საბუნებისმეტყველო და ზუსტი დისციპლინა. აი ნახეთ, ერთი თვის წინ იყო განცხადება გაკეთებული, რომ უკვე
დაადგინოს, ანუ აღმოაჩინეს გრავიტაციის ტალღები. დამტკიცდა, ადრე ეს იყო თეორია, ეხლა ეს არის ფაქტი, ხო, კანონი. მე მაგ შეკითხვა, რა გააკეთა მასწავლებლების განმზადების ცენტრმა, აი ამ ერთი თვის განმავლობაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომ ყოფილიყო ფიზიკის მასწავლებლებამდე მიტანილი. რა გააკეთეს 2 წლის განმავლობაში, უკვე 2 წელია თუ არ ვწდები თუ წელიწად ნახევარიერად ჰიგსის ბოზონი არის აღმოჩენილი. აი ამ პერიოდში რა არის გაკეთებული, იმიტომ რომ ფიზიკაში ძალიან დიდი გარღვევაა ამასთან დაკავშირებით, რა გააკეთა მასწავლებლების გადამზადების ცენტრი, რა გააკეთა? გასაგებია. თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ სია, Facebook-ი არის ძალიან საინტერესო რამ. შედით თანამშრომლების Facebook-ის გვერდებზე და დაინახავთ. მაპატია ჯარგონისთვის, მაგრამ ეს ხალხი არის ახლა პაესტკებში, კარგ დროს ტარებაში, სურათებს თუ დაათვალიერებთ, ერთი ქალაქი, მეორე ქალაქი, ესა პარიზიდან დაწყებული, პრაღით დამთავრებული, გამოცდილებას ბუნებრივია იზიარებენ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გასაგებია ბატონ დიმიტრი. საქართველოში ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს მეტი დრო. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. ჩვენ მოვისმინეთ თქვენი კრიტიკა და შეფასება და ეხლა მინდა კვლავ ჩემ სტუმართან გადავიდე შეკითხვით. მართლაც ასე, აი თქვენ რამდენად იზიარებთ იმას, რომ თქვათ ბატონი დიმიტრი ამბობს, რომ ამჟამინდელი ხელისუფლება რეალურად არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ვითარება გაუმჯობესდეს. რითიც მე დავიწყე. რეფორმა 1 არებმის მეორეს და ანუ ეს ყველაფერი წყდება ჩვენ თავზე თქო. ის რომ ავაჩენეთ ჩვენ დაანგრიეს მათ და ასე შემდეგ, აი ეს პოლიტიზირება განათლების რეფორმით არის უკვე მარაზმი და უკვე სასაცილო. მე გეტყვით იმას, რომ რეფორმა იყო მაშინაც, რომელსაც ჰქონდა დადებითი და უარყოფითი მხარეები. რეფორმა ტარდება ეხლაც, რომელსაც ჩემი აზრით რაც ჩანასახში ჩანს, დასახვეწია და ჩვენ არ ვიცით რა შედეგს მოვიმკით. თუმცა პედაგოგის კვალიფიცირების აღზრდაზე მუშაობა ხდებოდა მაშინაც, ხდება ეხლაც. ეს არ არის შეწყვეტილი ეს პროცესი. უბრალოდ მე ჩემს საკუთარად მოგახსენებთ, რომ ეს არის დასახვეწი. უნდა იყოს ბევრად უფრო საინტერესო, ბევრად უფრო მართლა ამაღლება. ხა მე მაგალითად ძალიან ხშირ შემთხვევაში ასეთ აი ტრენინგად მე მივსვარ მომბეზრებია და აი სწორედ ეს მინდა დრო დავკარგე სამწუხაროდ. თქვენი კოლეგები, თქვენ ხართ პედაგოგები და გაქვთ ამდენი წლიანი გამოცდილება. რა გინდათ თქვენ? კიდე ერთ გეტყვით უბრალოდ რომ ის რომ აი მაშინ გამოცდას ვიღაც კარგად აბარებდა, ეხლაც უდათ აბარებთ, ეს არ არის არც რეფორმის, არც მთავრობის, არც ხელისუფლების ამბავი. მე გითხარით, რამ შეიძლება გამოეწვია, ვთქვათ, თუ ჩათვლით, რომ ეს რეგრესი წავიდა, თუმცა არა, სტაბილურად უდათ მიდის ეს ყველაფერი. აი ეს არის ფაქტი. უკაცრავად ამიკონკრეტეთ რა ბრძანეთ. რა სურთ პედაგოგებს ამ შემთხვევაში იმისათვის რომ დარწმუნებული ვარ რომ თავად პედაგოგებიც ნუ პედაგოგი ძალიან ბევრი რამე. ძალიან არა. რა მიმართულებით მეკითხებით. დავაკონკრეტებ, დიახ, დარწმუნებული ვარ რომ ისინიც განიცდიან და არ მოსწონთ ის შედეგები რაც აჩვენეთ, თქვათ, ხო? ეჭვი არ მეპარება ამაში. არის ძალიან კარგი ბევრი პედაგოგი, რაც არასდროს არ შუქდება, რომ ისინი არიან კარგები, იმარჯვებენ ბევრ კონფერენციებში, აქვთ ბევრი რეგალია, ბევრი სერტიფიკატი, ატარებენ არაჩვეულებრივ გაკვეთილს და უკაცრავად. ფაქტობრივ რაღაცას მინდა შევეხო. პრაქტიკული გაკვეთილები, რომელიც ბატონმა მინისტრმა ყოფილმა ბრძანა, რომ თუ ატარებს კარგად და ვერ აბარებს ტესტს, პრაქტიკული გაკვეთილების ღიაობა, ანუ გაკვეთილების შიდა და გარე შეფასების პროცესი ჯერ არ დაწყებულა ოფიციალურად და ჩვენ შედეგები არ ვიცით. ამიტომ ეს ფაქტი არ არის მართალი. გასაგებია. და დაუბრუნდებით ჩემ შეკითხვას, ანუ პედაგოგებისთვის აი რა არის მნიშვნელოვანი, როგორ უნდათ მათ რომ გააუმჯობესონ იგივე თავიანთი მონაცემები. ჩვენ ვიცით რომ არის პროგრამა, რომელიც თავაზობს მათ ტრენინგებს, მაგრამ აი თქვენს ბრძანებაში ტრენინგები ხო მოსაბეზრებელია და არ არის შედეგის მომცემი. მაშინ თქვათ ამ კონკრეტულ კიმაზე გიპასუხებთ კარგი ტრენინგი. ამის გარდა მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, რომელიც მე როგორც საჯარო სკოლის ერთი მასწავლებელი გეტყვით, რომ ძალიან მწირია და ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას ვიმუშაოთ ჩვენს თავზე. ნუ ახლა მასწავლებლებმა ეკონომიკური სიდუხჭირე ცალსახად ებმის რეფორმას. რეფორმა თუ ეკონომიკა, ნუ ეს სხვა თემა. ის რომ მასწავლებლის ანაზღაურება დაბალია. დაბალია, მასწავლებელი გარბის კერძო გაკვეთილზე ის ნაკლებად ახერხებს იმუშაოს თავზე და სკოლას დაუთმოს და იდეურად იყოს მასწავლებელი. ის მიდის, იმიტომ რომ ის თავისი მწირი ხელფასი შეავსოს თავისი კერძო პრაქტიკით. აი ჩემი თვალთახედვით მე დიდი ხანია ვაკვირდები ამ ყოფს და დიდი ხანია ამ სფეროში მუშაობ. მე ახლა მიყვარს
ჩემი საქმე და იმიტომ ვარ ნამდვილად ამდენი ხანი აქ. აი ეს არის, იცით რა, ის არ არის დაფუძნებული სკოლაში ფესვგადგმული, იმიტომ რომ გასაქცევად აქვს საქმე, რომ ელემენტარულად შემოსავალი მიუმატოს. ერთ-ერთი სერიოზული მიზეზი ეგეც ნამდვილად არის. და მოდით დასასრულისკენ წავიყვან ჩვენს დიალოგს და დაგისვამთ ბოლო შეკითხვას, აი რაში ხედავთ თქვენ გამოსავალს? აი შეიძლება რომ აი რამდენიმე ყველაზე მნიშვნელოვანი ძალიან მიჭირს ეს დღეები, სულ არის ეს შეკითხვაც, ეს თემებიც ასე შემდეგ. არა, მოწესრიგებული რეფორმა, თქვათ აი ესე ვთქვათ, რომ თქვათ მოწესრიგებული ეკონომიკა, რომელსაც ებრძვის კარგი განათლების სისტემა. არა, ვერ გეტყვით. ასეთი რეცეპტი მე არ მაქვს. აი ის ყველაფერი, რაც მე ჩამოვთვალე, ნელ-ნელა უნდა განვითარდეს. აი თუნდაც მაშინ ასე შევატრიალებ ამ შეკითხვას. იგივე სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს, რომ მასწავლებლის აუცილებელი რომელიც დასახვეწია. მასწავლებლის პროფესია გახდეს უფრო პრესტიჟული. ვერ გეტყვით. აი როგორ გითხრათ, აი ამას წინათ რაღაც სხვაგანზე ვერ გეტყვით. აი ეს ყველაფერი უნდა განხორციელდეს ნელ-ნელა და რაღაცნაირად მასწავლებელს მიეცეს საშუალება მასწავლებლობის. ოღონდ ამერ რამეს გულისხმობს ეს ჩემი ნათქვა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ საუბრობდით მასწავლებელთა ტესტირების თემაზე. მაგდა ჯანელიძე, პედაგოგი 21 საჯარო სკოლიდან იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეს მე ამით გემშვიდობებით, დაგიბრუნდებით მე პარასკევს, ხოლო ორშაბათიდან სტუდიაში მუშაობას ვახო სანაია გააგრძელებს. დიდი მადლობა ნახვამდის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. კვინტრაძის სტუდია დღის 4-ზე.